მასშტაბებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი მასშტაბებლებსა და ტრენერებს 242 პოზიციაზე ვაკანციებს თავაზობს. კონკურსები 4 ქვე პროგრამის ფარგლებში გამართება. ვაკანციების შესახებ დეტალური ინფორმაციას კი დაინტერესებული პირები ცენტრისა და საჯარო სამსახურის ბიუროს ვებგვერდებზე გაეცნობიან. ამასთან დაკავშირებით ცენტრის დირექტორმა გიორგი მაჩაველმა ბრიფინგზე გააკეთა განცხადება. ცხადდება კონკურსები პროფესიული განათლების პროგრამის ფარგლებში, ინკლუზიური განათლების პროგრამის ფარგლებში, ასწავლეს საქართველოსთვის მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში და არაქართულენოვანი მასწავლებლების პროგრამის პროფესიული განათლების პროგრამის ფარგლებში. ყველა მსურველს ექნება 10 დღის ვადაში განცხადების შემოტანის შესაძლებლობა, კომისიური წესით განიხილება ეს განცხადებები.